მოგთ მეგობრებო. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ენდოკრინოლოგიის დეპარტამენტი თავაზობთ მოისმინოთ ლექცია თემაზე ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობათა კლინიკური მიმდინარეობისა და მართვის თავისებურებანი პანდემია COVID-19-ის პირობებში. ლექციას კითხულობს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ენდოკრინოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი პროფესორი დავით მეტრევე. COVID-19-ის პანდემიისა და თიროიდული პათოლოგიების ურთიერთ დამოკიდებულება არ არის საკმარისად კარგად შესწავლილი. ძალზე ცოტაა ისეთი პუბლიკაციები, სადაც განხილული იქნებოდა თიროპათიის ან COVID-19-ის მკურნალობის საკითხები ამ ავადმყოფობათა თანაარსებობის დროს. აღნიშნულის გათვალისწინებით, ჩვენ მიზნად დავისახეთ გაგვეანალიზებინა სამედიცინო ლიტერატურის მონაცემები და წარმოგვედგინათ თანამედროვე შეხედულებები კლინიკური მედიცინის ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიცაა COVID-19-ის პანდემიის ფონზე თიროპათიების მართვის თავისებურებანი არაინფიცირებულებში, COVID-19-ის შესაძლო როლი თიროპათიების პათოგენეზში, თიროპათიების დიაგნოსტიკის კლინიკური მიმდინარეობის და მკურნალობის თავისებურებანი COVID-19 ავადმყოფებში, COVID-19 დაავადების რისკი და თიროპათიები, და COVID-19-ისა და თიროპათიათა ურთიერთგავლენა მათი თანაარსებობის პირობებში. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ პანდემიად შეაფასა ის მდგომარეობა, რომელიც გამოწვეული იყო მძიმე ხარისხის მწვავე რესპირატორული სინდრომის კორონავირუსი 2 და 2020 წლის მარტში უწოდა მას 2019 წლის კორონავირუსული ავადმყოფობა. სენი საკმაოდ სწრაფად გავრცელდა მთელ მსოფლიოში და პანდემია ძალზე მძიმე ტვირთი აღმოჩნდა ყველა ქვეყნის საზოგადოებისა და მოსახლეობის ჯგუფებისთვის. ეს ინფექცია განსაკუთრებით მძიმედ მიმდინარეობს ხანდაზმულ ადამიანებსა და ქრონიკული დეგენერაციული ავადმყოფობის მქონე პაციენტებში. ავადობა და სიკვდილობა ზოგადად პოპულაციასთან შედარებით უფრო მაღალია ისეთ პაციენტებში, რომლებსაც აქვთ ქრონიკული მეტაბოლური და დეგენერაციული ხასიათის ავადმყოფობები, მაგალითად შაქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტონია, კიბო, ინსულტი, გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაზიანებები და აუტოიმუნური დაავადებები. ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობანი ფართოდაა გავრცელებული. მოსახლეობის 1-2%-ამდე აქვს სპონტანური ჰიპოთიროიდოზი. მამაკაცებთან შედარებით დაახლოებით 10-ჯერ უფრო გავრცელებულია ჰიპერთიროიდოზი ქალთა შორის და გვხვდება 0.5-2%-ამდე შემთხვევაში. კლინიკურად გამოხატული კვანძოვანი ჭიყვი აღინიშნება მოსახლეობის 1-5%-ში. თიროპათიის შემთხვევათა ასეთი გავრცელების პირობებში სავსებით მოსალოდნელია, რომ COVID-19 დაავადებულთა შორის საკმაოდ ბევრს ექნება თიროპათია. აი ამ ვირუსით SARS-CoV-2-ის ზემოქმედებით ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიური ცვლილებების განვითარების შესაძლო სქემატურად ეს მექანიზმი ასე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. ეს ერთის მხრივ უშუალოდ ვირუსული ინფექცია ან იმუნური უჯრედების ზემოქმედება ჰიპოთალამუს ჰიპოფიზის კომპლექსზე და ვირუსული ინფექციით პროვოცირებული იმუნური ანთებითი საპასუხო რეაქცია, რაც მოქმედებს ფარისებრ ჯირკვალზე. მთლიანობაში ჰიპოთალამუს ჰიპოფიზ თიროიდული ღერძი ჩაათრეული არის აი ამ პროცესში. მსოფლიოს უმნიშვნელოვანესი ენდოკრინოლოგიური და თიროიდული ორგანიზაციები უდიდესი ყურადღებით მოეკიდნენ კაცობრიობისთვის განსაკუთრებული საფრთხის მომტან პანდემიას და შეიმუშავეს უმნიშვნელოვანესი შინაარსის სახელმძღვანელო რეკომენდაციები როგორც მედიცინის პროფესიონალებისთვის, ისე ფართო საზოგადოებისთვის. ამერიკის თიროიდულმა ასოციაციამ გამოაქვეყნა ასეთი დოკუმენტი და ევროპის თიროიდულმა ასოციაციამ აგრეთვე გამოაქვეყნა დოკუმენტი, რომელსაც ეწოდება ასეთი ევროპის თიროიდული ასოციაციის საზოგადოებრივი ჯანდაცვის საბჭოს განცხადება. ამ განცხადების ქვესათავრია ინფორმაცია და რეკომენდაციები ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობათა მქონე პაციენტებისთვის. ვიდრე ამ უმნიშვნელოვანეს დოკუმენტს გავეცნობით, გვინდა აღვნიშნოთ,
რომ მისი შექმნიდან, და ეს არის 5 აპრილი 2020 წელი, გამვლელი დროის შედარებით მოკლე მონაკვეთში ზოგიერთი დებულება დაზუსტდა, ან შეიცვალა ახალი კვლევები საფუძველზე, რაზეც ლექციის ძირითად ნაწილში გვექნება საუბარი. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ COVID-19-ის მხრივ სამეცნიერო კვლევები განსაკუთრებული ინტენსივობით ტარდება მთელ მსოფლიოში. რას კითხულობთ აი ამ დოკუმენტში? ევროპის თიროიდული ასოციაცია სოლიდარობას უცხადებს ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობის მქონე ყველა პაციენტს, მხარს უჭერს მათ და გადასცემს რეკომენდაციებს COVID-19-ის შექმნილი კრიზისის პირობებში, რამაც მოიცვა მსოფლიოს ქვეყნები და ტერიტორიები. საზოგადოებრივი ჯანდაცვის საბჭოს მეშვეობით გადმოგვცემთ ზოგიერთ სასარგებლო ინფორმაციას მიმდინარე სიტუაციის სხვადასხვა ასპექტების შესახებ. ვიმედოვნებთ, რომ საჭირო ცოდნა დაგეხმარებათ, უკეთ გაუმკლავდეთ ინფექციას, უკეთ დაიცვას თქვენი სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ავადმყოფობა, რაც ცნობილი გახდა COVID-19-ის სახელწოდებით, გამოწვეულია ვირუსის კონკრეტული სახეობით, SARS-CoV-2, რომელიც აზიანებს ნებისმიერი ასაკის და სქესის პირებს, მაგრამ განსაკუთრებით საფრთხეს უქმნის ხანდაზმულებს და უფრო მეტად მამაკაცებს. არსებული მონაცემები დასტურდება, რომ 70 წლის და მეტი ასაკის ადამიანები უფრო ხშირად საჭიროებენ ჰოსპიტალიზაციას, თუმცა საფრთხე მეტნაკლებად ემუქრებათ ყველა ასაკის პირებს, განსაკუთრებით ისეთი თანხლები ავადმყოფობების მქონედ, როგორიცაა ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული ავადმყოფობა, შაქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზია, სიმსუქნე, კიბო, დათქმული იმუნიტეტი. მაღალი რისკის ფაქტორია თამბაქოს მოხმარება. ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობათა მქონე პაციენტები უხშირესად არ განეკუთვნებიან განსაკუთრებით მაღალი რისკის ჯგუფს, თუმცა ჯერ არ არის ცნობილი, მოქმედებს თუ არა ეს ვირუსი ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციაზე. ნებისმიერ შემთხვევაში პაციენტებმა რეგულარულად უნდა მიიღონ ფარისებრი ჯირკვლის მიმართ ექიმის მიერ რეკომენდირებული მედიკამენტური მკურნალობა. ჯერ არ არის დადგენილი, არსებობს თუ არა ამ ვირუსით დასტუმარების მომატებული რისკი ფარისებრი ჯირკვლის აუტოიმუნური ავადმყოფობების, ჰაშიმოტოს თიროიდიტი, გრეივს ავადმყოფობა ამ დროს, რაც მაგალითად დადასტურდა მსგავსი ტიპის ისეთი ავადმყოფობის მიმართ, როგორიცაა რევმატოიდული ართრიტი. ამის მიუხედავად, იმუნური სისტემის დისფუნქციის არსებობა აუტოიმუნური თიროიდიტის დროს გვაიძულებს მეტი სიფრთხილე გამოვიჩინოთ COVID-19-ით ინფიცირების საფრთხის მიმართ. ფარისებრი ჯირკვლის კიბოს მქონე ის პაციენტები, რომლებიც მკურნალობენ თიროზინ კინაზას ინჰიბიტორებით ან რადიოაქტიური იოდით, უნდა ჩავთვალოთ მომატებული რისკის მატარებლებად. ყველა პაციენტი და განსაკუთრებით ისინი, ვინც მაღალი რისკის ჯგუფს განეკუთვნებიან, გულმოდგინედ უნდა ასრულებდნენ თავისი ოჯახის ექიმის მითითებას, ისევე როგორც ადგილობრივი სამედიცინო ხელმძღვანელი ორგანოების მიერ დადგენილ წესებს. ხსენებული ჯგუფების პაციენტები შეძლებს დაგვარად მაქსიმალურად უნდა მოერიდნონ სახლიდან გასვლას და ავადმყოფობის მხრივ საეჭვო კონტაქტებს, დაიცვან რეკომენდაციები ადამიანთა შორის ფიზიკური დისტანცირების შესახებ. ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობათა მქონე ორსულებს აუცილებლად უნდა დაუზუსტეს ლევოთიროქსინის დოზები სიტუაციის და კლინიკო-ლაბორატორიული მონაცემების გათვალისწინებით. ამ ჯგუფის პაციენტებმა განსაკუთრებით მკაცრად უნდა დაიცვან რეკომენდაცია შინ დარჩი. მომატებული რისკის ჯგუფს განეკუთვნებიან კორტიკოსტეროიდებით მკურნალობაზე მყოფი პაციენტები, რომლებიც ამ პრეპარატებს იღებენ მაგალითად ქვემწვავე თიროიდიტის, გრეივსის ოფთალმოპათიის ან ნებისმიერი სხვა მიზეზის გამო. ჩვენ განსაკუთრებით ურჩევთ ყველა პაციენტს გულმოდგინედ მიდიან რეკომენდაციებს ჯანსაღი ცხოვრების წესების შესაბამისად, ყურადღება მიაქციონ სწორკვებას, საკმარისი ხანგრძლივობით ძილს შეწყვიტონ თამბაქოს მოხმარება. სწორი კვება და საკმარისი რაოდენობით სითხის მიღება, ჰიდრატაცია, ხელს უწყობს იმუნური სისტემის უკეთ ფუნქციონირებას და ამცირებს ინფექციურ ავადმყოფობათა განვითარების საფრთხეს. ევროპის თიროიდული ასოციაციის მიერ გამოქვეყნებული ამ მნიშვნელოვანი დოკუმენტის გაცნობის შემდგომ დაუბრუნდეთ ჩვენი დღევანდელი ლექციის ძირითად საკითხის განხილვას. ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობათა, ანუ თიროპათიათა ეპიდემიოლოგიური მახასიათებლები COVID-19-ის მქონე პაციენტებში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ფარისებრი ჯირკვლის ავადმყოფობათა ეპიდემიოლოგიის შესახებ მონაცემები
COVID-19-ის მქონე პაციენტებში სპეციალურ ლიტერატურას მიხედვით ძალზე ღარიბია ან საერთოდ არ არსებობს. აღნიშნული ინფორმაციის დეფიციტი მნიშვნელოვან წილად განაპირობა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გაიდლაინში ფარისებრი ჯიკვლის დიაგნოსტიკური ტესტების ჩატარების შესახებ მოთხოვნის არარსებობა COVID-19-ის მქონე პაციენტებში. სამწუხაროდ, არ გაგვაჩნია საჭირო მოცულობის და დამაჯერებლობის ინფორმაცია და ამიტომ ვერ ხერხდება ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ძალზე საინტერესო ისე ძირითად კითხვებზე ამომწურავი პასუხის გაცემა, როგორც არის მაგალითად ფარისებრი ჯიკვლის, რომელი ავადმყოფობების პროვოცირება არის მოსალოდნელი COVID-19-ის გავლენით. ან კიდევ ფარისებრი ჯიკვლის, რომელი ავადმყოფობა აძლიერებს COVID-19-ით დაავადების რისკს. მინჩენის და თანავტორების მიერ რეტროსპექტულად გაანალიზებული იყო COVID-19-ის მქონე 50 პაციენტის თიროიდული ტესტირების შედეგები, როგორც ინფექციის მწვავე ფაზაში, ისე გამოჯანმრთელების შემდგომ პერიოდში. შერჩეული იყო მხოლოდ ის პაციენტები, რომლებსაც ინფექციამდე არ აღენიშნებოდათ თიროიდული დისფუნქციის ისტორია. მონაცემები შედარდა ჯანმრთელი ადამიანებისა და არაკოვიდური პნევმონიის მქონე პაციენტების კვლევების შედეგებს. დადგინდა, რომ COVID-19-ის მწვავე ფაზაში თიროტროპული ჰორმონის დონე ნორმაზე დაბალი ჰქონდა 28 პაციენტს, რაც შეადგენდა დაახლოებით 56%. ამავე წყაროს მიხედვით, თიროტროპული ჰორმონის და მთლიანი ტრიოთირონის დონე ბევრად უფრო დაბალი იყო COVID-19-ის ფონზე, ვიდრე ჯანმრთელებში და ვიდრე არაკოვიდური პნევმონიის მქონე პაციენტებში. თიროტროპული ჰორმონის და მთლიანი ტრიოთირონის დონეები ქვეითდება ინფექციის მიმდინარეობის სიმძიმის მატებასთან ერთად. COVID-19-ისგან გამოჯანმრთელების შემდგომ აღარ აღინიშნებოდა განსხვავებები თიროიდული პროფილის ჰორმონების დონეების მხრივ. სკანტ, შეკჰარს და თანავტორების მონაცემებით, ობსერვაციული კვლევების მიხედვით, თიროიდული პათოლოგიების ზოგადად და მათ შორის ეგრეთ წოდებული ეუთიროიდული ავადმყოფური სინდრომის და თიროიდიტების ჩათვლით აღნიშნებოდათ COVID-19-ის მქონე პაციენტების 3.6%. არსებობს კიდევ სხვა მონაცემები, ჰუ და თანავტორების მიერ აღწერილი იყო კვლევის შედეგები, რომელიც ჩატარდა დიდ ბრიტანეთში, ლონდონის იმპერიალ კოლეჯის სამედიცინო ცენტრში 2020 წლის 19 მარტიდან 22 აპრილამდე პერიოდში. მხედველობაში მიღებული იყო მხოლოდ იმ 324 პაციენტის მონაცემები, რომლებსაც COVID-19-ის დადგენამდე არ აღინიშნებოდა თიროპათიის ისტორია. COVID-19-ის ფონზე პაციენტების 86.5% ჰქონდა ეუთიროიდული მდგომარეობა. არცერთ პაციენტს არ ჰქონია თიროტოქსიკოზი. COVID-დან გამოჯანმრთელებულებს თიროიდული პროფილის ჰორმონების დონე დაუბრუნდათ ნორმის ფარგლებს. როგორც ხედავთ, ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ინფორმაცია საკმაოდ არაერთგვაროვანია ზოგჯერ ურთიერთ საწინააღმდეგოდ. რაც შეეხება თიროპათიათა სავარაუდო სპექტს COVID-19-ის მქონე პაციენტებში. აი ამ სქემაზე წარმოდგენილია ესეთი სურათი, რომ COVID-19-ის ფონზე შეიძლება იყოს თიროტოქსიკოზი, გამოწვეული სხვადასხვა მიზეზით, ქვემწარე თიროიდიტით, ჩუმი თიროიდიტით, T4 თიროტოქსიკოზით, ანუ თიროტოქსიკოზის ის ფორმა, როდესაც ტრიოთირონის დონე ნორმალურია, მაგრამ მომატებულია თიროქსიდის შემცველობა სისხლში. და თიროტოქსიკოზის ხადია შეიძლება იყოს გამოწვეული გრევისის ავადმყოფობით. რაც შეეხება COVID-19-ის ფონზე ჰიპოთიროზს, ეს შეიძლება იყოს პროვოცირებული ცენტრალური ჰიპოთიროზი ან შეიძლება იყოს პირველადი ჰიპოთიროზი. და ბოლოს არათიროიდული ავადმყოფური სინდრომი, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სინდრომი COVID-19-ის მქონე მძიმე პაციენტ, მძიმე ხარისხის, მძიმე ფორმის ინფექციის პირობებში. ვირუსული ინფექციების გავლენა ფარისებრი ჯიკვლის პათოლოგიებზე სხვადასხვა ტიპის გამოვლენებით ხასიათდება. როგორც პალ და ბანერჯი მიუთითებენ, მძიმე რესპირატორული მწვავე სინდრომის 2003 წლის აფეთქების დროს ყურადღება გამახვილდა ინფექციის მწვავე ფაზაში და გამოჯანმრთელების პერიოდში
სისხლის ტრიოთირონინისა და თიროქსინის დოზის შემცირებაზე საკონტროლო ჯგუფთან შედარებით. ძინა ხარისხის მწვავე რესპირატორული სინდრომის მქონე პაციენტების აუტოფსიით გამოვლინდა ფარისებრი ჯირკვლის ფოლიკულური და პარაფოლიკულური უჯრედების დესტრუქცია, რაც მიჩნეულია სისხლში ტრიოთირონინისა და თიროქსინის დონის დაქვეითების მიზეზად. საფიქრებელია, რომ პარაფოლიკულური უჯრედების დესტრუქცია უნდა იწოდოს კალციტონინის სეკრეციის დაქვეითებას. ამ ვარაუდს ემყარება მოსაზრება, რომ SARS-ით ინფიცირებული ზოგიერთი გამოჯანმრთელებული პაციენტის შემთხვევაში განვითარებული ბარძაყის ძვლისთავის ოსტეონეკროზი გამოწვეული იყო კალციტონინის დეფიციტით. ცნობილია, რომ კალციტონინის დეფიციტი იწვევს ოსტეოკლასტების გააქტიურებას, რაც შესაძლოა ოსტეონეკროზის მიზეზი გახდეს. ცნობილია აგრეთვე, რომ ვირუსულ ინფექციებს შეუძლია ზეგავლენა მოახდინონ თიროიდული ჰორმონების სინთეზის პროცესზე. ფიქრობენ, რომ აღნიშნული მიზეზების გამო ქვეითდება ტრიოთირონის და თიროქსინის პროდუქცია და ყალიბდება ეგრეთ წოდებული არათიროიდული ავადმყოფური სინდრომი. COVID-19-ის და თიროიდული ჰორმონების ცვლილებები არის მეტად საინტერესო მონაცემები აი ამ პუბლიკაციაში, რომლის მიხედვით პაციენტები COVID-19-ის შედარებით არამძიმე ფორმით მათ ტრიოთირონის შემცველობა სისხლში ჰქონდათ ნორმის ფარგლებში. შედარებით უფრო დაქვეითებული ტრიოთირონის დონე სისხლში ჰქონდათ იმ პაციენტებს, რომლებიც არალეტალური გამოსავლით, ანუ გამოჯანმრთელდნენ, და ყველაზე უფრო დაბალი და ნორმის ფარგლებზე უფრო დაბალი ტრიოთირონის შემცველობა ჰქონდათ იმ პაციენტებს, რომლებიც ლეტალური შედეგით რომ დამთავრდა მათი ავადმყოფობა. თიროქსინთან დაკავშირებით თავისუფალი თიროქსინის შემცველობა ასევე იცვლებოდა ავადმყოფობის სიმძიმის მიხედვით და განსხვავებული იყო მაგალითად ლეტალური შედეგით დამთავრებულ შემთხვევებსა და არამძიმე პაციენტებს შორის, მაგრამ ეს განსხვავება საკმაოდ სუბუქად იყო გამოხატული და თავისუფალი თიროქსინის დონის დაქვეითება სისხლში ძირითადად ნორმის ფარგლებში ხდებოდა. საინტერესოა სისხლის თიროტროპული ჰორმონის ცვლილება, რომელსაც როგორც ხედავთ არამძიმე პაციენტებში უფრო ნორმის ფარგლებშია გადარჩენილი, ანუ ის პაციენტები, რომლებიც გამოჯანმრთელდნენ, შედარებით უფრო დაბალი ჰქონდათ ავადმყოფობის პერიოდში და მნიშვნელოვნად დაქვეითებული იყო თიროტროპული ჰორმონის დონე იმ პაციენტებში, რომლებიც შემდეგ ლეტალური შედეგით რომ დამთავრდა მათი ავადმყოფობა. ამგვარად, როგორც ხედავთ, აქ ცენტრალური მექანიზმებიც შეიძლება იყოს ჩართული და ამიტომ იყო ჩვენს მიერ აღნიშნული საუბრის დასაწყისში, რომ ეს ვირუსის ზემოქმედებით ან აუტოიმუნური მექანიზმებით, როგორც ჩანს, ჰიპოთალამო-ჰიპოფიზური კომპლექსიც არის ჩართული აი ამ ცვლილებებში. ამგვარად, თავისუფალი ტრიოთირონის კონცენტრაცია სისხლში მნიშვნელოვნად უფრო დაბალია მძიმე ხარისხის COVID-19-ის მქონე პაციენტებში, ვიდრე შედარებით უფრო მსუბუქი შემთხვევების დროს. აღმოჩნდა, რომ თავისუფალი ტრიოთირონის დაქვეითება წარმოადგენს მძიმედ მიმდინარე COVID-19-ის მქონე პაციენტებში საერთო სიკვდილობის რისკის დამოუკიდებელ მაუწყებელს, ანუ პრედიქტორს. სასარგებლოა თუ არა თიროიდული ჰორმონებით მკურნალობა ეგრეთ წოდებული არათიროიდული ავადმყოფური სინდრომის დროს, საერთოდ და კერძოდ მძიმედ მიმდინარე COVID-19-ის შემთხვევაში. აი ამ საკითხისადმი მიზღვნილი არის სწორედ აი ეს კვლევა. აი ამ აღნიშნული პუბლიკაციის მიხედვით ჩატარებული იყო რანდომიზებული პროსპექტული კვლევა ლევოთიროქსინის მკურნალობის ეფექტის დასადგენად არათიროიდული ავადმყოფური სინდრომის დროს ჰიპოთიროქსინემიის მქონე პაციენტებში. ეს პაციენტები იყვნენ, ვისაც სისხლის საერთო თიროქსინი 5 მიკროგრამ დეცილიტრზე ნაკლები ჰქონდათ. ლევოთიროქსინის ინტრავენური ინფუზია ტარდებოდა დოზით 1.5 მიკროგრამი სხეულის მასის 1 კილოგრამზე, დღიური დოზა იყო ეს 2 კვირის განმავლობაში, რაც საკმარისი იყო მთლიანი და თავისუფალი თიროქსინის დონის ნორმალიზაციისთვის მკურნალობის მეხუთე დღიდან და მომდენო დღეებში.
ტრიოთირონის დონე ნორმალური გახდა მკურნალობის დაწყებიდან მეათე დღეს. ლევოთიროქსინის მკურნალობის ფონზე პაციენტების სიგდილობა 73%. ფაქტიურად იგივე იყო, რაც ლევოთიროქსინის მკურნალობის გარეშე. აქ 75% იყო სიგდილიანობის მაჩვენებელი. ამგვარად, ლევოთიროქსინის მკურნალობამ ვერ გააუმჯობესა პროგნოზი არათიროიდული ავადმყოფობის სინდრომის მქონე პაციენტებში. თუ ლევოთიროქსინის მკურნალობა არ არის ეფექტური, იქნებ ტრიოთირონის მკურნალობა იძლევა დადებით შედეგებს არათიროიდული ავადმყოფობის სინდრომის მქონე პაციენტებში, მათ შორის COVID-19-ის ფონზე. აი აქ ხედავთ ჩვენ ინფორმაციას, რომ ამჟამად მიმდინარეობს კლინიკური კვლევა ტრიოთირონის მკურნალობის ეფექტის დასადგენად COVID-19-ის დროს კრიტიკულად მძიმე მდგომარეობის პაციენტებში. ეს არის რანდომიზებული, ორმაგი ბრმა მეთოდით პლაცებო კონტროლირებული კვლევის მეორე ფაზა. პაციენტებს უტარდება ტრიოთირონის მაღალი დოზით ინტრავენური ინფუზიური თერაპია COVID-19-ის გამო მძიმე მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით. როგორც ჩანს, უნდა დაველოდოთ ამ საინტერესო კვლევის დასრულებას და მის შედეგების გამოქვეყნებას. ჯერჯერობით ეს ინფორმაცია არ არის ხელმისაწვდომი. ქრონიკული ვირუსული ინფექცია შესაძლოა გახდეს აუტოიმუნური დარღვევების მაპროვოცირებელი ფაქტორის, მათ შორის ფარისებრ ჯირკვლის მიმართ. ამის შედეგად შეიძლება ჩამოყალიბდეს გრეივსის ავადმყოფობა ან ქრონიკული აუტოიმუნური თიროიდიტი. ქვემწვავე თიროიდიტისა და ქრონიკული აუტოიმუნური თიროიდიტის პათოგენეზში ვირუსული ინფექცია მიჩნეულია გარემოსგან ზეგავლენის მნიშვნელოვან ფაქტორად. მაგალითისთვის შეიძლება აღინიშნოს, რომ არსებობს მოსაზრება კოქსაკის, ეპშტეინ-ბარის, მარტივი ჰერპესის, პაროტიტის და ზოგიერთი სხვა ვირუსების შესაძლო როლის შესახებ ქრონიკული აუტოიმუნური თიროიდიტის პათოგენეზში. საყურადღებოა, რომ ჯერჯერობით ვერ პოულობთ რაიმე პუბლიკაციას COVID-19-ის შემდგომ პერიოდში აუტოიმუნური თიროიდიტის განვითარების მომატებული რისკის არსებობის შესახებ. შესაძლოა ასეთი ინფორმაციის არარსებობა დაკავშირებულია შედარებით იმ მოკლე პერიოდთან, რაც COVID-19-ის შესწავლას არის შესწავლასთვის არის მიზღუნელი. უფრო კონკრეტული ხასიათის მძელობისთვის ჯობს განვიხილოთ პრობლემას სხვადასხვა ასპექტში. COVID-19 და ქვემწვავე თიროიდიტი. საყოველთაოდ მიჩნეულია, რომ ქვემწვავე თიროიდიტი არის ფარისებრი ჯირკვლის ვირუსული ანთება. ამ ანთების გამომწვევ ვირუსთა შორის უხშირესად ასახელებენ ენტეროვირუს, კოქსაკის, ეპიდემიური პაროტიტის, წითელას ვირუსს და ადენოვირუსს. სავსებით კანონზომიერად ისმის საკითხი ქვემწვავე თიროიდიტის განვითარების შესაძლებლობის შესახებ SARS-CoV-2-ის გავლენით. მიულერი და თანავტორები ვარაუდობენ, რომ SARS-CoV-2 თიროიდიტის განვითარების რისკის მომატება კავშირში უნდა იყოს ანგიოტენზინის გარდაქმნელი ენზიმის 2-ის, AG2-ის დიდი რაოდენობით არსებობასთან ფარისებრ ჯირკვალში. ცნობილია, რომ AG2-ის არსებობს ხსნადი ფორმის და აგრეთვე უჯრედის მემბრანაზე ლოკალიზებული ფორმით, რომელიც ხშირად მოიხსენება როგორც AG2 რეცეპტორი. AG2 რეცეპტორები უხვად არის თიროიდული ქსოვილის უჯრედებში, სადაც აღნიშნული რეცეპტორებით გაჯერების მაჩვენებელი უფრო მაღალია, ვიდრე ამ მხრივ კარგად ცნობილ ფილტვის ქსოვილში. SARS-CoV-2 ახასიათებს მაღალი აფინობა AG2-ის რეცეპტორებთან, რაც აი ამ სქემაზეც არის წარმოდგენილი. მასთან შეკავშირებით ვირუსი მოერგება AG2-ს როგორც გასაღები კლიტეს და ამ გზით შეიჭრება უჯრედში. აი უკვე ვირუსი არის უჯრედში, ფუნქცია AG2-ის ფუნქცია ბლოკირებულია. უჯრედში შეჭრის ამ მექანიზმის არსებობით აიხსნება სხვადასხვა ორგანოების ისეთი უჯრედების დაზიანება, სადაც წარმოდგენილია AG2 რეცეპტორები. მათ რიცხვშია თიროციტებიც. ავტორების უმეტესობა სწორედ ეს გარემოება მიაჩნია SARS-CoV-2-ით გამოწვეული COVID-19-ის მქონე პაციენტებში ქვემწვავე თიროიდიტის რისკის მომატების მიზეზად. თიროიდიტის გამოვლენა შესაძლებელია მოხდეს COVID-19-ის დიაგნოზის დადგენიდან სხვადასხვა დროის ინტერვალში, ჩვეულებრივ 5 დღიდან 30 დღემდე პერიოდში.
ქვემწარე თიროიდიტის კლინიკური მიმდინარეობა, აგრეთვე დიაგნოსტიკისა და მკურნალობის პრინციპები არსებითად ისეთივეა, როგორც იყო დამახასიათებელი COVID-19-ის პანდემიამდე. გთავაზობთ თვალი გადავალოთ რამდენიმე სამედიცინო პუბლიკაციის მონაცემებს COVID-19-ის ფონზე განვითარებული ქვემწარე თიროიდიტის შესახებ. აი ეს კლინიკური შემთხვევა, გახლავთ პირველი აღწერილობა COVID-19-ის ფონზე ქვემწარე თიროიდიტისა. აღწერა შეეხება იტალიაში დაკვირვების შედეგებს და დაკვირვების ქვეშ იყო პაციენტი ქალი 18 წლის ასაკის. კლინიკური გამოვლენები ჰქონდა ცხელება ტკივილი კისრის წინა ნაწილში, ირადიაციით ყბებში, გულისემის გახშირება. ეს მოვლენები დაიწყო SARS-CoV-2-ზე დადებითი ტესტის გამოვლენიდან 15 დღის შემდეგ. როგორი იყო ლაბორატორიული კვლევის შედეგები? თიროტროპული ჰორმონის დონე ძალზე დაბალია. თავისუფალი თიროქსინი, თავისუფალი ტრიოთიროინი და თიროგლობულინის მიმართ ანტისხეულების დონე მომატებულია. თიროპეროქსიდაზის ანტისხეულები და თიროტროპული ჰორმონის რეცეპტორების ანტისხეულები არ იყო მომატებული. მაღალი იყო ეცი და აგრეთვე ცერეაქტიული ცილა და სისხლის ლეიკოციტების შემცველობა იყო ზომიერად მომატებული. გამოსახულებითი კვლევის შედეგებით გამოვლენდა ულტრასონოგრაფიულად ფარისებრ ჯიბლის ორივე წილში დიფუზური ჰიპოექოგენური უბნების არსებობა. რაც შეეხება მონიტორინგის შედეგებს, მკურნალობა დაწყებული იქნა პრედიზოლონის 25 მილიგრამი დღეში, სიმპტომების მხრივ მდგომარეობა გაუმჯობესდა ერთ კვირაში, თიროიდული ფუნქციური ტესტების შედეგები და სხვა ლაბორატორიული მონაცემები ნორმალური გახდა 40 დღეში. რაც შეეხება მეორე კლინიკურ შემთხვევას, ესეც პაციენტი გახლავთ 79 წლის ქალბატონი, კლინიკური გამოვლენებებიდან საყურადღებო იყო COVID-19-ის პნემონის დიაგნოსტირებიდან 5 დღეში, რომ პაციენტს დაეწყო გულისფრიალი, უძილობა და ემოციური აღზევადობის მომატება. კისრის წინა ნაწილში ტკივილი არ ჰქონია, სავარაუდოდ იმიტომ, რომ ამ დროს პაციენტის მიერ ხმარებულ პრეპარატებს ჰქონდა ტკივილის გამაყუჩებელი ეფექტიც. როგორი იყო ლაბორატორიული კვლევის შედეგები? თიროტროპული ჰორმონის დონე იყო დაქვეითებული, FT4 და FT3-ის დონე მომატებული და ანტისხეულები თიროგლობულინის, თიროპეროქსიდაზის, ანთიროტროპული ჰორმონის რეცეპტორების მიმართ იყო ნორმის ფარგლებში. გამოსახულებითი კვლევის შედეგები: ულტრასონოგრაფიულად აღინიშნებოდა გადიდებული და ჰიპოექოგენური ფარისებრი ჯირკვალი დაქვეითებული ვასკულიზაციით. სინტიგრაფიით არ გამოვლინდა ტექნიციუმის ჩართვა ფარისებრ ჯირკვალში, ანუ დაბლოკილი იყო ჩართვა. მონიტორინგის შედეგად შედეგები ასეთი იყო: მკურნალობა დაწყებული იყო მეთიმაზოლით, ანუ თიროსტატიკური, ანუ ანტითიროიდული პრეპარატით. მაგრამ როგორც მოსალოდნელი იყო, ამ მკურნალობას ეფექტი არ ჰქონდა პირიქით თიროტოქსიკოზის დამძინა კიდეც და ამის შემდეგ დაამატეს გლუკოკორტიკოიდული მკურნალობა. 10 დღეში კლინიკური და ლაბორატორიული მონაცემები გამოუჩობესდა. ძალზე მნიშვნელოვანი თემაა ჰიპერთიროიდიზმი და COVID-19 არამხოლოდ ქვემწარე თიროიდიტის ასპექტში, არამედ სხვა კუთხიდანაც. ავტორიტეტული თიროიდული ასოციაციები ემხრობიან იმოსაზრებას, რომ ჰიპერთიროიდიზმის გამომწვევი აუტოიმუნური ავადმყოფობები, აგრეთვე მრავალკვანძოვანი ან ერთკვანძიანი ტოქსიური ჭიქვი არ აძლიერებენ COVID-19-ით ინფიცირების ან მის მიერ გამოწვეული სიკვდილობის რისკს, იგულისხმება მედიკამენტური კომპენსაციის ფონზე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ჰიპერთიროიდიზმის მქონე COVID-19-ით ინფიცირებულმა პაციენტმა არ შეწყვიტოს ეგრეთ წოდებული ანტითიროიდული მედიკამენტური მკურნალობა. მან უნდა იცოდეს, რომ ჰიპერთიროიდიზმის არასაკმარისად ეფექტური მკურნალობით ან საერთოდ არ მკურნალობით ძლიერდება COVID-19 დაავადების და მისი გართულებების რისკი. ანტითიროიდული მედიკამენტების ორგანიზმში შეყვანის მეთოდები კრიტიკულად ძიმე ავადმყოფებში COVID-19-ის დროს. ეს ძალზე მნიშვნელოვანი თემაა, რადგანაც პაციენტები, არაიშვიათად ძიმე პაციენტები, იმყოფებიან ფილტრების ხელოვნური ვენტილაციის პირობებში. და ასეთ შემთხვევაში ტრადიციული ან ორალური გზით მეთიმაზოლის და სხვა
ანტითიროიდული პრეპარატების მიღება ვერ ორგანიზმში შეყვანა ვერ ხერხდება და ანტითიროიდული მედიკამენტების ორგანიზმში შეყვანა შესაძლოა მოხდეს ნაზოგასტრალური ზონდის გამოყენებით. რაიმე მიზეზის გამო თუ ვერ ხერხდება კუთნაწლავის გზით ანტითიროიდული მედიკამენტების ორგანიზმში შეყვანა შესაძლოა გამოყენებული იქნას პრეპარატის ინტრავენური ინფუზიის მეთოდი. საინფუზიო მოსამზადებლად 500 მილიგრამი ნეთიმაზოლის ფინოს უნდა დაემატოს ნატრიუმის ქლორიდის 0,9%-იანი, ანუ ფიზიოლოგიური ხსნარი, ისეთი რაოდენობით, რომ მოცულობა შეივსოს 50 მილილიტრამდე. ინფუზიისათვის საჭირო კონდიციამდე მისაყვანად უნდა ჩატარდეს ამ ხსნარის დამუშავება ფარმაცევტიკაში მიღებული მეთოდებით. ზემოხსენებული პროპორციით დამზადებული ხსნარის ყოველ 1 მილილიტრში იქნება 10 მილიგრამი ნეთიმაზოლი. კურნალი ექიმი ენდოკრინოლოგის რეკომენდაციით შეირჩევა დოზა და ამ დოზით ხსნარის ინტრავენური ინფუზია უნდა მოხდეს ნელი ტემპით, არანაკლებ 2 წუთის განმავლობაში. პროპილთიორაცილის საინფუზიო ფორმის მომზადებას აძნელებს ის გარემოება, რომ პრეპარატი ცუდად იხსნება ფიზიოლოგიურ ხსნარში. ხსნადობა შედარებით უმჯობესდება ტუტე რეაქციის, რაცაც pH-ი 9.25-ია ფიზიოლოგიურ ხსნარში. იმ შემთხვევაში, როდესაც ზემოხსენებული წესებით პრეპარატის ორგანიზმში შეყვანა ვერ ხერხდება, ნაჩვენებია ანტითიროიდული მედიკამენტის შემცველობით რექტალური სათლების გამოყენება. ანტითიროიდული პრეპარატებით, მაგალითად მეთიმაზოლით, კარბიმაზოლით, პროპილთიურაცილით, კურნალობა შესაძლოა გამოიწვიოს საკმაოდ იშვიათი, მაგრამ მძიმე გვერდითი ეფექტი აგრანულ ციტოზის სახით. ეს მდგომარეობა ხასიათდება COVID-19-ის მსგავსი ისეთი სიმპტომებით, როგორიცაა მაგალითად ზოგადი მდგომარეობის დამძიმება, ცხელება, ყელისა და კუნთების ტკივილი. ასეთ სიმპტომების განვითარების შემთხვევაში ექიმმა სასწრაფოდ უნდა ჩაატაროს შესაბამისი გამოკვლევები მდგომარეობის გაუარესების მიზეზის დასადგენად. ზოგიერთი რეკომენდაცია აგრანულოციტოზით გამოწვეული ინფექციის დიფერენცირებისათვის COVID-19-საგან ასე გამოიყურება. როგორც უკვე აღნიშნა, ანტითიროიდული მედიკამენტებით კურნალობა შესაძლოა გამოიწვიოს ნეიტროპენია, როდესაც ნეიტროფილების რაოდენობა არის 1000-ზე ნაკლები, ან აგრანულოციტოზი, როდესაც ნეიტროფილების რაოდენობა ამის ნახევარს შეადგენს. ეს გართულება ხდება ანტითიროიდული მედიკამენტებით კურნალობაზე მყოფ ბაოტყოფების 0,2 და 0,5%-ამდე შემთხვევაში, განსაკუთრებით კურნალობის პირველი თვეების განმავლობაში. ნეიტროპენიის დროს პაციენტს როგორც წესი მდგომარეობა ურთულდება ისეთი გამოვლენებით, როგორც არის ყელის, ანუ პირხახის არის ტკივილი, დაწყლების გაჩენა პირის ღრუს ლორწოვან გარსზე, ცხელება და ზოგადად გრიპის მაგვარი მდგომარეობა. მსგავსი გამოვლენები აღნიშნება COVID-19-ის დროს, აქაც არის ცხელება, ხველების დაწყება, გრიპის მსგავსი ზოგადი მდგომარეობა. მხოლოდ კლინიკური გამოვლენების მიხედვით პრაქტიკულად შეუძლებელია ამ მდგომარეობათა შორის დიფერენცირება. ანტითიროიდული მედიკამენტით გამოწვეული ნეიტროპენია ასოცირებულია ინფიცირების რისკის მატებასთან, COVID-19-ის განვითარების რისკის ჩათვლით. ნეიტროპენიის პირობებში ინფექციის განვითარების რისკის მატება დაკავშირებული უნდა იყოს როგორც თანდაყოლილი, ისე საერთოდ იმუნიტეტის დათრომასთან. საყურადღებოა, რომ COVID-19-ით ლეტალური შემთხვევების 50%-ში აღნიშნებოდა თანხლები მეორადი ბაქტერიული ინფექცია, რომელთა განვითარების რისკი კიდევ უფრო მატულობს ნეიტროპენიის შემთხვევებში, რაც დაამძიმებს ავადმყოფობის მიმდინარეობას. უმრავლეს ქვეყნების თანამედროვე რეკომენდაციებში არ არის მოთხოვნა ცხვირხახიდან ნაცრის აღების შესახებ გრიპის მსუბუქი სიმპტომების არსებობისას. არსებობს აზრი, რომ მიზად შეწონილია, რომ ნეიტროპენიაზე საეჭო სიმპტომების განვითარების შემთხვევაში შეჩერდეს ანტითიროიდული მედიკამენტებით კურნალობა და სასწრაფოდ ჩატარდეს სისხლის საერთო ანალიზი ნეიტროფილების რაოდენობის შესაფასებლად. COVID-19-ზე ტესტირების საკითხი უნდა გადაწყდეს ავადმყოფობის გამოვლენებათა და ანამნეზური მონაცემების, იგულისხმება COVID-19-ზე საეჭო კონტაქტების გათვალისწინებით. ამავე ავტორების მოსაზრებით საჭიროა ანტითიროიდული მედიკამენტებით კურნალობის დაწყებამდე ყველა ავადმყოფს გადაეცეს წერილობითი ინფორმაცია იმ ინსტრუქციებთან ერთად, თუ როგორ უნდა მოიქცეს პაციენტი ნეიტროპენიისთვის დამახასიათებელი სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში. აღსანიშნავია, რომ COVID-19-ის დროს არაიშვიათია ლიმფოპენია და ტრომბოციტოპენია, თუმცა
მათი არსებობა არ წარმოადგენს სამედიცინო ჩვენებას ანტითიროიდული მედიკამენტებით მკურნალობის შესაძლებლად. ანტითიროიდული მედიკამენტებით გამოწვეული ნეიტროპენიის მართვა პანდემიის დროს არსებული შეზღუდული რესურსების პირობებში, ეს არის განსაკუთრებული მდგომარეობა, რომელიც სწორედ აი პანდემიის პირობებში არის აღინიშნება. პანდემიის პირობებში ჯანდაცვის სისტემის რესურსების მნიშვნელოვანი შეზღუდულობა შესაძლოა ხანგრძლივი დროით გაგრძელდეს. ნეიტროპენიისთვის დამახასიათებელი სიმპტომების გამოჩენის შემთხვევებში შესაძლოა ყოველთვის ვერ მოხერხდეს სისხლის საერთო ანალიზის უფასოვნად ჩატარება. ასეთ განსაკუთრებულ სიტუაციაში რიგ ავტორებს მიზანშეწონილად მიაჩნიათ, რომ ანტითიროიდული მკურნალობა უნდა შეჩერდეს და ერთი კვირის შემდგომ სიმპტომების გაქრომის შემთხვევაში კვლავ განახლდეს შესაძლოა შემცირებული დოზებით. იმ შემთხვევებში, როდესაც ანტითიროიდული მედიკამენტით მკურნალობის შეწყვეტის მიუხედავად სიმპტომების მხრივ მდგომარეობა გაუარესდება, აუცილებელია პაციენტმა სასწრაფოდ მიმართოს შესაბამის სამედიცინო ცენტრს საჭირო დახმარების მისაღებად. შექმნილ მდგომარეობაში უნდა გადაწყდეს აგრეთვე თიროტოქსინოზის საწინააღმდეგოდ ალტერნატიული, შედარებით უფრო უსაფრთხო მკურნალობის შერჩევის პრობლემაც. გართულებათა არარსებობის შემთხვევაში ჰიპერთიროზის საწინააღმდეგოდ ანტითიროიდული პრეპარატებით მკურნალობა უნდა გაგრძელდეს იმავე დოზები და ტიტრაციის იმავე პრინციპების დაცვით, როგორც ხდებოდა პანდემიამდე. ეპიდემიოლოგიური უსაფრთხოების მიზნით ექიმმა უნდა სცადოს პაციენტის კლინიკაში ვიზიტების რაოდენობის შემცირება და მისცეს მას მედიკამენტური მკურნალობის რამდენიმე თვეზე გათვლილი გეგმა. ცხადია, რომ ეს არ უნდა მოხდეს ჰიპერთიროიდის მკურნალობის ხარისხის გაუარესების ხარჯზე. ეუთიროიდის ხანგრძლივი და სტაბილური ჩანარჩუნება აუცილებელია გართულების თავიდან ასაცილებლად, როგორც თიროიდული კუთხით, მაგალითად თიროტოქსინური კრიზი, ისე ვირუსული ინფექციის მხრივ. Graves-ის ავადმყოფობით გამოწვეული თიროტოქსინის მედიკამენტური მართვის ალგორითმი COVID-19 პანდემიის განსაკუთრებულ პირობებში ასე შეიძლება წარმოედგინოს. პაციენტს აქვს აშკარად თიროტოქსინოზი და აი როგორ უნდა მართოთ ეს თიროტოქსინოზი მოზრდილ ასაკში პაციენტებში COVID-19 პანდემიის პერიოდში. პირობითად შეიძლება გამოყოთ სამი ჯგუფი პაციენტებისა: ერთი, სადაც თავისუფალი თიროქსინის შეცვლობა აღემატება ნორმას, მაგრამ 2.33 ნანოგრამი დეცილიტრზე ნაკლებია. მეორე ჯგუფი შედარებით უფრო მძიმე თიროტოქსინოზით, როდესაც თავისუფალი თიროქსინის შეცვლობა 2.33-დან 4.76 ნანოგრამ დეცილიტრამდეა და მესამე უფრო მძიმე თიროტოქსინოზით, როდესაც თავისუფალი თიროქსინის შეცვლობა 4.76 მიასეთი ნანოგრამი დეცილიტრზე მეტია. მკურნალობა დაწყებული უნდა იყოს კარბი მაზოლის 20 მილიგრამი დღეში ან მეთი მაზოლის 15 მილიგრამი დღეში იმ შემთხვევაში, თუ პაციენტს აქვს შედარებით მსუბუქი თიროტოქსინოზი. საშუალო სიმძიმის და მძიმე ხარისხის თიროტოქსინოზის შემთხვევაში მკურნალობას ვიწყებთ ან 40 მილიგრამი დღიური დოზით კარბი მაზოლით ან მეთი მაზოლით თიამაზოლით 30 მილიგრამი დღეში. მკურნალობა გრძელდება 4 კვირა. აი ეს ამ ეტაპის მკურნალობა, თუ კი პაციენტს აქვს მსუბუქი თიროტოქსინოზი ან საშუალო სიმძიმის და იგივე დოზით მკურნალობა გრძელდება 6 კვირის განმავლობაში, თუ დასაწყისში პაციენტს ჰქონდა მძიმე ხარისხის თიროტოქსინოზი, მკვეთრად მომატებული თიროიდული თავისუფალი თიროქსინის შემცველობით. ამის შემდეგ უნდა გაგრძელდეს კარბი მაზოლით ან მეთი მაზოლით მკურნალობა, შესაბამისად 40 მილიგრამით ან 30 მილიგრამით დღიური დოზით, იგულისხმება კარბი მაზოლი 40 ან მეთი მაზოლი 30 მილიგრამი ყველა პაციენტისთვის და უნდა დაემატოს ლეოთიროქსინის მკურნალობა 75 მიკროგრამი დღეში, თუ პაციენტის სხეულის მასა 55 კილოგრამი ან უფრო ნაკლებია, ან 100 მიკროგრამი დღეში, თუ სხეულის მასა მეტია 55 კილოგრამზე. 6 თვის შემდეგ უნდა შეფასდეს პაციენტის ზოგადი მდგომარეობა და თიროიდული სტატუსი ენდოკრინოლოგიურ კლინიკაში და დაზუსტდეს მკურნალობის ტაქტიკა. როგორც ხედავთ, ეს სქემა მოცებულია იმ შემთხვევებისათვის, როდესაც რესურსები შეზღუდულია და თან ვერ იდებით, რომ პაციენტი ხშირად არ გამოვიდეს სახლიდან და ხშირად არ მოუწიოს
კონტაქტი შესაძლო ინფიცირებულ პირებთან. ცალკე უნდა განვიხილოთ სიფრთხილის ზომები თიროიდ ასოცირებული ორბიტოპათიის მკურნალობისას COVID-19-ის მხრივ არაინფიცირებული პაციენტების შემთხვევაში. ეს პანდემიის პერიოდში განსაკუთრებული სიფრთხილი თუნდა მიუდგეს ექიმი COVID-19-ის ფონზე გრეივსის ორბიტოპათიის მკურნალობას, ეგრეთ წოდებული პულს თერაპიის მეთოდი. ანუ პანდემიის პერიოდი, მაგრამ თვითონ პაციენტს არ არის ინფიცირებული. Და სჭირდება თიროიდ ასოცირებული ორბიტოპათიის გამო მკურნალობა. პულს თერაპია, როგორც თიროიდ ასოცირებული ორბიტოპათიის ძიმე შემთხვევების მკურნალობის მეთოდი, გულისხმობს 500 მილიგრამი მეთილპრედნიზოლონის ინტრავენურ ინფუზიას კვირაში ერთხელ, 6 კვირის განმავლობაში. გლუკოკორტიკოიდული პრეპარატებით ასეთი მკურნალობა მნიშვნელოვნად ზრუნავს იმუნურ სისტემას და აძლიერებს ვირუსებით დაინფიცირებულ რისკს COVID-19-ის ინფიცირების ჩათვლით. პულს თერაპიამ შესაძლოა მნიშვნელოვნად გააუარესოს ნივთიერებათა ცვლის პროცესები პრედიაბეტის ან აშკარა კლინიკური დიაბეტის მქონე პაციენტებში, რაც დაამძიმებს ინფიცირებული პაციენტების მდგომარეობას და გაახანგრძლივებს აუცილებელი ჰოსპიტალიზაციის პერიოდს. ასეთ სახით მკურნალობის დაწყების შესახებ გადაწყვეტილების მიღება უნდა მოხდეს რისკებისა და საფრთხეების გათვალისწინებით და პაციენტთან ერთად განხილვით მისი სათანადოდ ინფორმირების პირობებში. გლუკოკორტიკოიდების დიდი დოზებით ზემოხსენებული მკურნალობის დაწყების შემთხვევაში პაციენტებმა ზედმიწევნით უნდა დაიცვას ეპიდემიოლოგიური საფრთხეების წესები, მათ შორის ფიზიკური ჰიგიენისა და დისტანცირების პრინციპები. რა სახის რისკებთან არის დაკავშირებული გლუკოკორტიკოიდული პრეპარატებით მკურნალობა COVID-19-ის მქონე პაციენტებში? COVID-19-ის მქონე პაციენტებში გლუკოკორტიკოიდული პრეპარატებით მკურნალობასთან ასოცირებული რისკებისა და სარგებლობის საკითხებზე მსჯელობისას მიზანშეწონილად მივიჩნიათ დაპირდომოდით ბრიტანეთის ინფექციონისტთა ასოციაციის ჟურნალში 2020 წელს გამოქვეყნებული სამეცნიერო ლიტერატურის მიმოხილვის მონაცემებს. აი ეს არის სწორედ აი სტატიის სათაური. მწვავე რესპირატორული სინდრომის წინამორბედი აფეთქების პერიოდში, ადრე რომ იყო ეს აფეთქება, გლუკოკორტიკოიდული მკურნალობა ხშირად იყო გამოყენებული, მაგრამ მათი ეფექტურობისა და უსაფრთხოების მხრივ მოსაზრებანი კვლავ საკამათოდ არის მიჩნეული. მიმდინარე COVID-19-ის მქონე პაციენტებში გლუკოკორტიკოიდებით მკურნალობის შედეგების შესაფასებლად ავტორებმა მიმოიხილეს 2020 წლის პირველი 8 კვირის განმავლობაში გამოქვეყნებული სამეცნიერო სტატიების მონაცემები სისტემური მიმოხილვისა და მეტაანალიზის თანამედროვე მოთხოვნების დაცვით. მეტაანალიზში ჩართული იყო 15 მეცნიერული კვლევის ფარგლებში არსებული 5270 პაციენტის მონაცემები. როგორც გაირკვა, COVID-19-ის ფონზე კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფი პაციენტები ხშირად საჭიროებდნენ გლუკოკორტიკოიდებით მკურნალობას. დადგინდა, რომ გლუკოკორტიკოიდებით მკურნალობა ასოცირებული იყო სიკვდილობის მომატებასთან, ჰოსპიტალიზაციის გახანგრძლივებასთან, ბაქტერიული ინფექციის უფრო მეტ სიხშირესთან, ჰიპოკალემიასთან. გლუკოკორტიკოიდებით მკურნალობის გამო ჰიპერგლიკემიის გახშირება არ იყო სტატისტიკურად ჩართული და არ იყო დამაჯერებელი განსხვავება ჰიპოკალცემიის მხრივ. ავტორები მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ COVID-19-ის დროს მძიმე მდგომარეობაში მყოფ პაციენტებს ხშირად სჭირდებათ გლუკოკორტიკოიდული პრეპარატებით მკურნალობა. გლუკოკორტიკოიდებით მკურნალობაზე მყოფ პაციენტებში მომატებულია კორონავირუსული პნევმონიის გამოწვეული სიკვდილობა, უფრო ხშირია ჰიპოკალემია, ესაჭიროებათ ასეთ პაციენტებს უფრო ხანგრძლივი ჰოსპიტალიზაცია. ამგვარად, COVID-19-ის მქონე პაციენტებში საჭიროა სიფრთხილე გლუკოკორტიკოიდებით მკურნალობის შემთხვევებში. არ არის რეკომენდირებული გლუკოკორტიკოიდებით მკურნალობა COVID-19-ის მსუბუქი ფორმების საწინააღმდეგოდ. და მძიმე მდგომარეობაში მყოფ პაციენტებში შესაძლებელია გლუკოკორტიკოიდული პრეპარატები სიმპტომურად გამოვიყენოთ, მაგრამ ზომიერი დოზებით. ავტორები მიიჩნევენ, რომ დღეისათვის არსებული მონაცემები არ არის საკმარისი პრობლემის ყოველ მხრივ სრულფასოვანი შეფასებისთვის და საჭიროა შემდგომი კლინიკური კვლევების ჩატარება ზემოხსენებული დასკვნების საიმედოობის დასადგენად. ზოგადად, უსაფრთხოების ზომები იმუნოსუპრესიულ თერაპიაზე მყოფი თიროიდ ასოცირებული ორბიტოპათიის მქონე პაციენტებისთვის.
მნიშვნელოვანი ყურადღება უნდა დაეთმოს თიროიდ ასოცირებული ორბიტოპათიის გამო იმუნოსუპრესიულ თერაპიაზე მყოფ პაციენტებს. იგულისხმება არა მხოლოდ გლუკოკორტიკოიდული პრეპარატებით, არამედ აგრეთვე სხვადასხვა იმუნოდეპრესანტებით მკურნალობაზე მყოფ პაციენტები, რომელიც მკურნალობენ მაგალითად მიკოფენოლატით, აზატიოპრინით, ტეპროტუმუმაბით, ვაბით, რიტუქსიმაბით, ტოცილიზუმაბით. ამ პრეპარატებით მკურნალობის ფონზე პაციენტებს მომატებული აქვთ რისკი COVID-19-ით დასტემბორნებისა და მძიმედ მიმდინარეობის თვალსაზრისით. შესაბამისად, მათ მართებთ განსაკუთრებული სიმკაცრით დაიცვან თითიზოლაციის მოთხოვნები 12 კვირამდე პერიოდში მაინც, აი ამ პრეპარატებით მკურნალობის შემდგომ. აღნიშნული მოსაზრებების პარალელურად უკანასკნელ ხანებში გამოქვეყნდა მეტად საინტერესო ინფორმაცია, რომელიც ნაწილობრივ მაინც წინააღმდეგობაშია იმუნოსუპრესიული მედიკამენტების მოქმედების შესახებ დღემდე აღიარებულ და ჩვენ საუბარშიც აღნიშნულ დებულებებთან COVID-19-თან მიმართებაში. აი რა ინფორმაცია არის გამოქვეყნებული ამ საკითხთან დაკავშირებით. სათაურით: კორონავირუსით ავადმყოფი, განსაკუთრებით მძიმე პაციენტების მკურნალობა ჩატარდება ართრიტის საწინააღმდეგო პრეპარატებით, როდესაც კვლევები დაადასტურებენ, რომ ისინი ამცირებენ სიკვდილიანობას. და სწორედ საუბარი არის აი ამ ჯგუფის პრეპარატებზე, რომელზედაც ჩვენ ეს არის ვილაპარაკეთ. ამ ინფორმაციაში სწორედ ართრიტის საწინააღმდეგო მკურნალობაში გამოყენებული და ჩვენ საუბარში უკვე ნახსენები იმუნოსუპრესიული პრეპარატი ტოცილიზუმაბის შესახებ არის საუბარი, რომლის დადებითი ეფექტი COVID-19-ის გამო კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფი პაციენტების სიკვდილიანობის 8.5%-ით შემცირებით გამოიხატა. ეს ნიშნავს, რომ COVID-19-ის გამო კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფი ყოველი 12 პაციენტიდან ერთით მეტ პაციენტს შეუნარჩუნდება სიცოცხლე ამ პრეპარატის წყალობით. როგორც ხედავთ, გრეიპსის ორბიტოპათიის მკურნალობის რთული პრობლემა კიდევ უფრო დიდ სირთულეებთან არის დაკავშირებული COVID-19-ის პანდემიის პირობებში. ასე დროს ყურადღება უნდა გავამახვილოთ ისეთ დახმარე ღონისძიებებზე, რომლებიც ამცირებენ ორბიტოპათიის პროგრესირების რისკს. უპირველეს ყოვლისა, მხედველობაში გვაქვს თამბაქოს წევაზე უარის თქმა და სელენიუმის პრეპარატებით მკურნალობა. პრაქტიკული თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, რომ COVID-19-ის ერთ-ერთი გამოვლინება კონიუნქტივიტი. SARS-CoV-2-ის მესენჯერული რიბონუკლეინის მჟავა აღმოჩენილია პაციენტის ცხრილში. ეს ადასტურებს, რომ გრეიპსის ორბიტოპათიის ფონზე COVID-19-ის არსებობის შემთხვევაში პაციენტის ცხრილში არსებობს ვირუსი და ეს შესაძლოა გახდეს ინფექციის გავრცელების დამატებითი წყარო. ამ მხრივ რისკი განსაკუთრებით მატულობს, როდესაც გრეიპსის ორბიტოპათიის მქონე პაციენტს აქვს თვალბუდის მიმდინარე რბილი ქსოვილების, მათ შორის კონიუნქტივიტის შეშფება და გაძლიერებული ცემდენა. ეს გარემოება გათვალისწინებული უნდა იყოს პაციენტის მომლევი სამედიცინო პერსონალის მიერ, რათა განსაკუთრებული სიმკაცრით იყოს დაცული პირადი უსაფრთხოების წესები. რაც შეეხება ჰიპერთიროიდის მკურნალობის რადიკალური მეთოდებით COVID-19-ის პანდემიის პირობებში გამოყენებას. ჰიპერთიროიდის ქირურგიული მკურნალობა COVID-19-ის პანდემიის დროს. გაერთიანებული სამეფოს ენდოკრინოლოგიური საზოგადოების ინფორმაციით, ბევრ ქვეყანაში მოქმედებს რეკომენდაცია, რომლის მიხედვით COVID-19-ის პანდემიის პირობებში ფარისებრი ჯირკვლის არაავთვისებიან ავადმყოფობათა დროს, მათ შორის თიროტოქსიკოზის გამო, დაგეგმილი ქირურგიული ჩარევა ჯობს გადავარდეს უფრო შესაფერისი დროისთვის. გამონაკლის შემთხვევებში, მაგალითად ანტითიროიდული მედიკამენტებით მკურნალობის ძიმე გართულებების დროს, შესაძლებელია ჩატარდეს გადაუდებელი ქირურგიული ჩარევა ფარისებრ ჯირკვლის. რაც შეეხება ჰიპერთიროიდის მკურნალობას რადიოაქტიური იოდით COVID-19-ის პანდემიის დროს. ბევრ ქვეყანაში მიზანშეწონილად მიიჩნევა, რომ გეგმიური რადიოიოთერაპია თიროტოქსიკოზისა და ფარისებრ ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნეების მიმართ ჯობს გადავარდეს უფრო შესაფერისი მომენტისთვის COVID-19-ით გამოწვეული სხვადასხვა ფაქტორის გათვალისწინებით. ასეთ რეკომენდაცია საფუძვლად უდევს ის გარემოებები,
რომ COVID-19-ის ფონზე პრიორიტეტულად უნდა ტარდებოდეს გადაუდებელი ჩარევები შეზღუდული რესურსებისა და სპეციალისტების ტრანსლოკაციით შექმნილი რთული პირობების გამო. გასათვალისწინებელია ისიც, რომ პანდემიით შექმნილი უხერხულობათა შედეგად პაციენტს შესაძლოა გაუჭირდეს იოდ-111-ის მიღების შემდგომ საჭირო უსაფრთხოების წესების დაცვა. არსებობს საფუძველი იმედისთვის, რომ ზემოხსენებულ შემთხვევაში რადიოიოთერაპიის გადავადება არ გამოიწვევს შორეული პროგნოზის გაუარესებას. ყურადღება უნდა გამახვილდეს იმ პაციენტების მიმართ, რომლებსაც COVID-19-მდე რამდენიმე თვით ადრე ჩატარებული ჰქონდა თიროტოქსიკოზის რადიოიოთერაპია. ამ ჩარევის შემდგომი ჰიპოთიროზის შენაცვლების თერაპია უნდა დაწყებული იქნეს ლევოთიროქსინის დოზის თხილი შერჩევით. განსაკუთრებულ შემთხვევებში, გრეივსის ავადმყოფობის გამო რადიოთერაპიის გადაუდებელი ჩვენების შემთხვევაში, მისაღებია გლუკოკორტიკოიდული პრეპარატების მკურნალობა, როდესაც არსებობს სათანადო სამედიცინო ჩვენებები. რა შეიძლება ითქვას თემაზე ჰიპოთიროზი და COVID-19? ახლა ქვემოთ გამოთქმული მოსაზრებები COVID-19-თან დაკავშირებით მართებულია სხვადასხვა ისეთი მიზეზებით განვითარებული ჰიპოთიროზის შემთხვევებისთვის, როგორიცაა აუტოიმუნური თიროიდიტი, ფარისებრ ჯირკვლის ქირურგიული ან რადიოთერაპიული ჩარევის შემდგომი მდგომარეობა ან თანდაყოლილი ჰიპოთიროზი. თიროიდული ჰორმონების დეფიციტის შემთხვევაში ლევოთიროქსინით ადეკვატური შენაცვლების თერაპია უზრუნველყოფს ჰორმონული დისბალანსის აღდგენას და მეტაბოლიზმის ნორმალიზაციას. ექიმს უნდა ახსოვდეს, რომ აუტოიმუნური თიროიდიტით გამოწვეული ჰიპოთიროზის მქონე პაციენტს შესაძლოა აღინიშნებოდეს ერთი ან რამდენიმე სხვა აუტოიმუნური პათოლოგია. არსებული მონაცემების მიხედვით, არ არის დადასტურებული, რომ აუტოიმუნური თიროიდიტი აძლიერებდეს COVID-19 დასტებოვანების ან მისგან გამოწვეული სიკვდილობის საფრთხეს. ჰიპოთიროზის შენაცვლების თერაპია ლევოთიროქსინით უნდა ტარდებოდეს იმავე პრინციპებით და დოზებით, როგორც ეს ხდებოდა პანდემიამდე. დოზის ტიტრაციის პროცესში ეუთიროიდულ მდგომარეობის ანუ FT4-ის და TSH-ის ნორმალიზაციის მიღწევის შემდეგ პაციენტს უნდა მიეცეს 3 ან 4 თვიანი მკურნალობის გეგმა, რათა შეძლებს დაგვარად შეუმცირდეს კლინიკაში ვიზიტების სიხშირე. რაც შეეხება თანდაყოლილი ჰიპოთიროზის ნეონატალური სკრინინგის თემას. ძალზე მნიშვნელოვანია, რომ COVID-19-ით გამოწვეული ხელშემშლელი ფაქტორების მიზეზი არ დაზარალდეს თანდაყოლილი ჰიპოთიროზის ნეონატალური სკრინინგის სისტემის ფუნქციონირება, რათა არ დაგვიანდეს ამ პათოლოგიის დიაგნოსტიკა და მკურნალობა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ დაბადების შემდგომ სიცოცხლის პირველი თვეებიდან სრულფასოვნად ტარდებოდეს თიროიდული ჰორმონული მაჩვენებლების მონიტორინგი. რაც შეეხება თემას კვანძოვანი ჭიყვი და ფარისებრი ჭიყვის კიბო COVID-19-ის პანდემიის პერიოდში. კვანძოვანი ჭიყვი და ფარისებრი ჭიყვის კიბოს საკითხი არაინფიცირებული პაციენტების შემთხვევაში. დიაგნოსტიკისათვის ტრილინემსით, ასპირაციული ბიოპსიის ან კისტის შიგთავსის ასპირაციის ჩატარების ვადები უნდა განისაზღვროს ინდივიდუალურად რისკის ფაქტორების, კვანძის მახასიათებლების და კლინიკური შეფასების გათვალისწინებით. როგორც წესი, ტრილინემსიანი ასპირაციულ-ნემსით ასპირაციული ბიოპსიის ანუ წნაბის ჩატარება და მასალის ციტოლოგიური შესწავლა სრულიად უსაფრთხოა ინდივიდუალური დაცვის სტანდარტული მოთხოვნების შესრულების შემთხვევაში. არაინფიცირებული პაციენტის კვანძის ავთვისებიანობის მაღალი ალბათობის ან მისი თიროტოქსიური ხასიათის დადასტურების ან მეზობელ ორგანოებს და სახიფათო ზეწოლის ნიშნებისა და სიმპტომების არსებობისას პაციენტი დროულად უნდა გაიგზავნოს ქირურგიული მკურნალობის ჩასატარებლად. კვანძის ავთვისებიანობაზე ეჭვის ზომიერად ან მკაფიოდ გამოხატული ნიშნების არსებობისას წინა საოპერაციო ციტოლოგიური კვლევა უნდა ჩატაროს პერსონალური და დაცვის აღჭურვილობის ზომიერი დონით გამოყენების პირობებში. იმ შემთხვევებში, როდესაც ავთვისებიანობაზე ეჭვის ხარისხი დაბალია ან ძალზე დაბალია, წნაბის ჩატარება შესაძლებელია გადავაბადოთ, მაგრამ ფარისებრი ჭიყვის კვანძს უნდა დავაკვირდეთ ულტრასონოგრაფიული გამოკვლევებით პირველი ვიზიტიდან მესამე და მეექვსე თვეზე. ფარისებრი ჭიყვის კიბოს უხშირესი ფორმების დროს არ არის დამახასიათებელი COVID-19-ით პაციენტების დასტებოვანების მომატებული რისკი.
თიროიდული კიბოს შემთხვევების უდიდესი ნაწილი განეკუთვნება კარგად დიფერენცირებული კიბოს ჯგუფს, უპირველეს ყოვლისა, აქ იგულისხმება პაპილური და ფოლიკულური კიბოს შემთხვევები. ორივე ამ ტიპის კიბოს ახასიათებს ზრდის შედარებით ნელი ტემპი, ნაკლები აგრესიულობა და შორეული მეტასტაზირებისადმი ნაკლები ტენდენცია. კარგად დიფერენცირებული კიბოს ზოგჯერ ჩვეულებრივზე უფრო აგრესიულად მიმდინარეობს. ასე დროს ხშირია სიზარღოვანი ინვაზია, აგრეთვე მეტასტაზირება ლიმფურ ჯირკვლებსა და შორეულ ორგანოებში. კიბოს აგრესიულად მიმდინარეობის შემთხვევებში მატულობს ვირუსი დაინფიცირების რისკი, მათ შორის COVID-19-ის გამომწვევ ვირუსთანაც. COVID-19 დაავადების რისკის მატებასთან ერთად მატულობს სიკვდილობაც, განსაკუთრებით ფილტვებში მეტასტაზის არსებობისას. ცუდად დიფერენცირებული კიბოს შემთხვევებში, განსაკუთრებით მედულური და ანაპლასტური კიბოს დროს, პაციენტებს მომატებული აქვთ COVID-19 დასტემბოვანების და სიკვდილის რისკი. ასეთი პაციენტები, აგრეთვე მაღალ დიფერენცირებული, მაგრამ აგრესიული მიმდინარეობის კიბოს მქონე ავადმყოფები, ქირურგიული და რადიოლოგიური აბლაციის შემდგომ ზოგჯერ მკურნალობენ თიროზი კინაზის ინჰიბიტორებით, სოროფენიბით, ვანდეტანიბით ან ლენვატინიბით. ეს პრეპარატები თრგუნავენ იმუნურ სისტემას და ზდიან ინფექციის აფეთქების შემთხვევებში მძიმე ხარისხის პნევმონიის განვითარების საფრთხეს. COVID-19-ის მძიმე ფორმით დაავადების რისკი მომატებული აქვთ აგრეთვე პაციენტებს დისტანციური სხვიური თერაპიის შემდგომ პერიოდში. ყოველივე ზემოხსენებით გათვალისწინებით, ფარისებრი ჯირკვლის კიბოს მქონე მაღალი რისკის პაციენტებს ესაჭიროებათ განსაკუთრებული სიფრთხილე, თვითიზოლაცია და შინ დარჩენა პანდემიის პერიოდში. პანდემიის პერიოდში ქირურგიული ჩარევის შესახებ გადაწყვეტილების მიღებისას გათვალისწინებული უნდა იყოს ქირურგის მოსაზრებები, პაციენტის მდგომარეობა, სამკურნალო დაწესებულების მზადყოფნა, ინდივიდუალური დაცვის საშუალებებით უზრუნველყოფა და პაციენტის წინა საოპერაციოდ გამოკვლევის ჩატარების შესაძლებლობა. COVID-19-ის პანდემიის პირობებში კიბოს გამო თიროიდექტომიის შემდგომ შესაძლებელია საჭირო გახდეს რადიაქტიური იოდით მკურნალობას გადავადება. როგორც უკვე აღნიშნეთ, ამერიკის თიროიდული ასოციაციის მონაცემებით რადიოთერაპიის ასეთი გადავადება თუნდაც 6 თვით არა უარესებს კიბოს მკურნალობის პროგნოზს. განსაკუთრებით აღნიშნავს საჭიროებს ის ფაქტი, რომ საკუთრივი რადიოთერაპია არ აძლიერებს COVID-19 დაავადებისა და სიკვდილობის რისკს. ამის მიუხედავად მიჩნეულია, რომ გრეივსის ავადმყოფობის ან კვანძოვანი და მრავალკვანძოვანი ტოქსიური ჩიყვის გამო რადიოთერაპიის ჩატარება ჯობს გადავადდეს უფრო შესაფერისი პერიოდისთვის იმ პირობით, რომ რადიოთერაპიამდე ეუთიროზი შენარჩუნებული იქნება ანტითიროიდული პრეპარატების გამოყენებით. COVID-19-ის პანდემიის პერიოდში D-ვიტამინისა და კალციუმის პრეპარატებით მკურნალობა იგივე პრინციპებით და დოზებით უნდა გაგრძელდეს, როგორც ეს ხდებოდა პანდემიამდე. გმადლობთ ყურადღებისთვის.